კრიპულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე მუნიციპალიტეტის მოსახლეობასთან შეხვედრებს კვლავ განაგრძობს. სოფლებში არსებული პრობლემების გასაგებად და ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატის გიორგი მარგველაშვილის მხარდასაჭერად მან ამჯერად შეხვედრები ხრესილის, საწირის, ძირონის და დაბადრის მოსახლეობასთან გამართა. დეპუტატმა შეხვედრებზე ადგილობრივებს ხელისუფლების მუშაობის ერთწლიანი შედეგები გააცნო და მათ კითხვებს უპასუხა. კითხვები, რომლებიც გამოიკვეთა და დეპუტატის მისამართი დაისვა სოციალური მომსახურების სააგენტოს მუშაობასა და სოციალური დახმარების უსაბუძლო მოხსნას შეეხებოდა. ყველას ქონდა ეს სოციალური დახმარება, ცოტა იქნება თუ ბევრი? ყველას. ადერეკო ფეხმოჭრილი კაცი ყველა არ მომწას. ფეხმოჭრილი კაცი ყველა არ მომწას. ტყიბულის რაიონში ტრადიციულად არის ძალიან ბევრი პრობლემა, რაც დაგროვდა ბოლო 20 წლის განმავლობაში, ძირითადად შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს. ჩვენ საუბრობთ და ბევრი რეკლამა არ სჭირდება იმ პროგრამებს, რომლებიც ხორციელდება უფასო ჯანდაცვა, უფასო განათლება, რეგრესის პენსიები და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა, რაც იკვეთება, ეს არის სოციალური დახმარებები და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ეს ფუნქცია გადავიდეს ადგილობრივი ხელისუფლების ხრებზე, რადგან ადგილობრივმა ხელისუფლებამ ყველაზე კარგად იცის, ვის ეკუთვნის სოციალური დახმარება და ვის არ. არის ცალკეული შემთხვევები, როდესაც ადამიანები ბინებსა და მანქანებს მალავენ და სურთ სახელმწიფოსგან ამ თანხის მიღება. არის გარკვეული პროვოკაციები სხვათა შორის სხვადასხვა შეხვედრებზე, როდესაც ადამიანები დაუშვათ სხვადასხვა პარტიების მხრიდან არიან მოგზავნილები, თუმცა შარშან ამას იმდენად მივეჩვიეთ, რომ წელს უკვე ძალიან მარტივად ვუმკლავდებით და ჩვენ სხვა პასუხისმგებლობა გაგვაჩნია როგორც ხელისუფლებაში მყოფ პოლიტიკურ ძალას. და ეს შემოვლა მე ძალიან დამეხმარება იმისათვის, რომ 2014 წლის ბიუჯეტის განხილვის დროს დავაყენოთ ის აქტუალური საკითხები, რომელიც აწუხებს ადგილობრივ მოსახლეობას. ისინი აღნიშნავენ, რომ ბევრი რამე კეთდება, შენდება ხრესილის წყალსადენი და ხრესილ წყალი არ ქონია ბოლო 25 წლის განმავლობაში, შენდება გზები ოჯოლაში, მუხურაში, სორმონში და ასე შემდეგ, მაგრამ ეს მაინც არ არის საკმარისი. ელისო ჩაფიძე მოსახლეობას მომავალი გეგმებით გაცნო და ხრესილის წყალსადენის პროექტზეც ისაუბრა, რომელიც 900,000,000 ფინანსდება და სოფელ ხრესილს წლების მანძილზე მოუგვარებელ წყლის პრობლემას მოუგვარებს. დეპუტატ შეხვედრებზე თან ახლდა სატყეო დეპარტამენტის წარმომადგენლები, რომლებმაც მოსახლეობას ბილეთების გაცემის და გამოყოფილი ტყე კაფების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. 1 კუბომეტრი არის 6 ლარი, 1 კუბომეტრი საშეშე მერქანი. ქვითარს იღებს მოქალაქე ბანკში. ბანკმა იცის, ჩვენ ერთიანი ბაზა გვაქვს შექმნილი და ბანკმა იცის, სად უნდა მიცეს რომელი მიმართულებით ამ მოქალაქეს, საცხოვრებელი ადგილიდან ახლოს ხდება ძირითადად, თუ რა თქმა უნდა იქ არის ტყეკაფე გამოყოფილი. შესაბამისად, ეს ქვითარი აძლევს მოქალაქეს უფლებას შევიდეს და დამზადება დაიწყოს, შემდეგ გამოტანის და ტრანსპორტირების ბილეთს ვაძლევთ ჩვენ სატყეო. ხელისუფლების ერთწლიანი მუშაობა ერთიანობაში მოსახლეობამ დადებითად შეაფასა, თუმცა პრობლემებიც გამოკვეთეს, რომელიც უპირველესად სოციალურ დახმარებას, გზას, წყალს და გაზიფიცირებას შეეხებოდა. დაპირებები როგორც ასეთი, ახლა ყველაფერი ჯერჯერობით არაა შესრულებული, მაგრამ დასაწყისი კარგი არის. აი გალამაზ და საწირის ტერიტორია დაწყებულია, ბალავერი ჩაყრილია, ეკლესია გაიხსნა, ღობეს აკეთებენ, ნუ ცენტრალურ ტერიტორიებს წლების მანძილზე რო არ გაკეთებულა, ისეთ რაღაცები არის დაწყებული და იმედია რომ წავაწი. სოფელს საწუხებს ახლა შეშისამბავი არ არის, გაზი, გაზი რო იყოს, ჩამოიყვანო ტყიბულში, სოფელშიც გაზი იქნება და შეშაზე აღარ იქნება ამდენი. ისე ძალიან გულით გვინდა ყველას გაზი იყოს ტყიბულში, ტყიბული და ნახლავართ 7 კილომეტრია ჩვენთანაც იქნება და შეშესამბავიც გადაწყდება. მე დიდი მოვფულება 500 ლარის დახმარება მივიღე ზენჯაკში. მეძახნა ბესპაყობილი ვარ მაგალითად. სოფლის გზა არ ხოლა ჩვენ ეს სიბგარში და სადღაც იდება და გავაკეთეთ წელს. მოგცა ამთავრობა. 50 მეტრია. აი ესე ზოგმაძე მიგინდა 50 ჩავარდ ბოლომდე და ჩავღავს ვიცხაში. ელისო ჩაფიძემ შეხვედრები ასევე გამართა სოფელ ახალსოფლის მოსახლეობასთან, ციციგურის სახელობის შახტზე მეშახტეებთან და ის ასევე გეგმავს შეხვედრების გაგრძელებას ქალაქის მოსახლეობასთან.